მიადგა პირადი ტურბაზაში. რა პაპამ შევარდა უშე. შევარდა ტურბაზაში. და კიდე კაი აქვს. აა. ისეა გვერდი ეზო, შენობაში არა. ეზოა ხო? არა, იმა იქ არა, იქ ვაფშე სხვა რამე არის. ეს არის აქითამთან რა, იმასთან შეხება საერთოდ არ არის. არა, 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 დიო რა არის აქითამ ხარეს. აი ეს გლორი თავზე თავი ისმოდის რა. უკარა ის ვაფშე სხვა ხარია, მესაზურეების სხვა ხარია და ეს სხვა ხარია არის რა. იქიდან კი არ მოდის ეს. ხო, არა, იმას იზამ და მე კადრებს უღოლებს ვაფიქსირებ და იმას გადმოგიზანე მე კომპიუტერზე. ხა, ტრანსფორმატორში უშველა. იმენა სულიკი წავიდა, იქი წავიდა, აქეთ მოაყარა და იქი წავიდა. იქა ვასაჯობდა მოსახლეობის ახალგაზრდა ფოტოებს ახი დაუწერდა იმაგა. ა? ახლობით არის 100 მეტრის ლავა, ლოტი და ყველაფერი მოაგა. ხალიკი არ გოდი, მოდი სტია სონა. აა, რა თქმა უნდა, ადამიანი ის ეს არა ერთი ფოტოში დააფიქსირა და აქეთ კიდე გზაზე გაწოდა და მერია კამერა სულა ის და პიგესულია შაკო დავაი ვაფშე შოში ყველა ზემოთ ისე უკაცრი მოგარწოთ ბრუხს ახლა თქვენ და აიყვანე შოში ვაფშე ყველა რა დაიგე მაგას კი არ გეუნები შაკო ბრუხს მოგარწოთ და მორჩები შუაში და აიყვანე ხალხი და აძი დავაი, დავაი, კაცი ქუზე ყველა ვაფშე რა. შენი დედა მომას უბრა შეება. ნი რა აკეთებს ზარს? ფიზიკურ ახლა ჩაძლებ. ხო გელა? ბატონო. ხო. ზემოთ. გათიშული ახლა? აი ახლა ხოი. ხო, კი, კი, ახლა იმას ვიზამ დაურეკამ ახლავე და იმ ენერგოპროს გამოუშვეს კიდევ. კი, კი. ხო, კაი, ხარაში, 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 ეხლა. ხო, აი, კიდე. აკამდე რა არაფერს კიდე. დავაი, მოსარიდებელია. მოსარიდებელია. პოლიცია მაგარი. ალბათ იქი წავიდა. მოკიდენ ახ რამდენი მიდებული. ბიჭო, წავდით მაქედა, ფრუხს მოგარტავ, წავდით. ხარი გამოვიდა ეხა უღურებს კიდე უღურებს აკენა ფელა ფამბურში არა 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 ქვაგი არა ხარი ყამო უღურებს ო კაცო ინული ეს რა გამოვიდა ვაჟა მიხედა მადანა ადარჩი მაგარაკოტი წაუბია აბა სუბობზანი გაფია უნდა მეფერო ხო
მომიგეთ რომ